ბიჭო, მე 1000 ჯერ გიხსნი რომ ძმა ქობულეთი ხომ აჭარა არაა ძმა, არის კონტინენტი, ცალკეა. გავიგე, всё, გავიგე. გეიგე? ერთად აღარ ვილაპარაკობთ. всё, სხვა რაღაცაზე ვილაპარაკობთ. რამე ისეთი უცხოური კოქტეილი გაგვიკეთე რა. გოუკეთე ორი ტორნადოი ბიჭო, საფირმო. საფირმო? ო, რაც ამან გითხრა ის გაგვიკეთე. ორი ერთეული. რა ფერი გაეგოგო ხარ შენ? ახლა სახელი რომ არ კითხო არ გამოდის, რა ქვია შენ? მე მეუბნები შენ? ხო, რა ქვია? სიაკო მქვია მე. რა ფერი ჯორჯიან პალასივით ლამაზი სახელი გქონია რა. ერთი კომპლიმენტი რომ გითხრა არ გეწყინოს ახლა არ სხვანაირად არ მიიღო, თორემ პრობლემა არ იყოს, მიდი. ქობულეთივით ფეხები გაქვს შენ, ხომ იცი? მოიცა, ვერ მივხვდი ცოტა? ანუ გრძელი და პარალელური და აღმაშენებელი თამარ მეფე იქეთ რა. ერთი ლექსი ტორნადოს მეპატრონისგან, ანუ ჩემგან და. ოხ! ეվել ეველ ცამდე ეველ ვარსკვლავებსაც დე მენახებ თუ არა მითხრა ჭოუ შენ აქ იყავ და მე არ ვნახეო ამ ფერი ლექსი შენ ჩემგან ე. დედო როგორი რომანტიკული ბიჭი ყოფილხარ შენ. ა.